ქართულ თეატრში არის როგორც სიტუაცია ცით აი ელექტრონს რა ყველაფერი არის ძალზედ კარგად ყველაფერი ძალზედ სწორად არის სხვა ეგეთი ის არის აი სად თითქმის აღარ არის დარჩენილი ადგილი ამბიციისა და ეგოიზმისთვისაც კი იმდენ ნიველირებულია იმდენი მსახიობია და მსახიობები ყველანი ერთმანეთს შეეტყვიან და უკვე ეს რეესტრი მათ შორის ეს რანგ დატაველი არც შეიძლება ვწდები, მაგრამ მე მგონი ასეა. რაღაცნაირად ძალიან დადასტურებულია, ნიველირებულია. აი, მიუხედავად ამისა, ნუ მაინც ისიც რა მომ არიან ოსტატები. კი. ბევრი არა, მაგრამ ხართ უფრო ზუსტად, იმიტომ რომ ყველა ესეთი ხართ. აი, როგორ შეიძლება, რომ აი ამ ნიველირებას მოევლოს. ეს ყველაფერი რაღაცა გარკვეული სახელმწიფოებრივი სტრუქტურების და ორგანიზაციების ხელშია. ხო, იწყება საიდან? Რომ შე რო ჩამოყალიბდე პროფესიონალად და შედგე, უნდა ისწავლო. აი სადაც ეს იწყება, დაუშვათ ინსტიტუტებში. თეატრალურ უნივერსიტეტში, კიდე სხვაგანაც არის გახსნილი. უნივერსიტეტში გაიხსნა სამსახიობო ფაკულტეტი, ილიონში არ გაიხსნა, თეატრალურში გაიხსნა, რაღაცა სარდაფებში და იმე არ შეიძლება. შენ უნდა განსაზღვრო შენი ქვეყნის პოტენციალი რაოდენობრივათაც, რამდენი მსახიობი ეხა კონკრეტულად შეიძლება არა თქვა რომ 15 მინდა, მაგრამ 15-დან 30-მდე უნდა გქონდეს ან 20-მდე. იმიტომ რომ შენ უნდა პასუხს აგებდე იმ ახალგაზრდის წინაშე, რომელიც მოდის შთაგონებით და ძალიან სჯერა რომ მისგან ძალიან დიდი მსახიობი რაღაცა რაღაცა რთულად მისაწვდომი უნდა გახდეს ეს ყველაფერი. უნდა გამოიცხადო. ძალიან მისაწვდომი გახდა ამ სახეობის. რასაკვირველია, მე მაქ ახლა 100 ლარი წავალ გადავიხდი და დავჯდები და ვისწავლი რაღაცნაირად ჩემი განსასაზღვრი ეს არ არის, მე ვერ გადავწყვიტავ ვინ უნდა ისწავლოს და ვინ არა, მაგრამ არიანად მე რომ მეხებოდეს, მე მაშინ ავიღებდი ჩემ თავზე ამას და ვიტყოდი რომ მე ვიცი რომ გავილანძღები, ვიცი რომ ცუდ წნეხში მოხვდები, მაგრამ რახან ვარ ამის მერგოწილად, მე ამის მოვლა. უნდა აიღო შენ თავზე და უნდა კატეგორიულად თქვა რომ მე მინდა ერთი ჯგუფი ან ორი, მეტი არ არის საჭირო. სად რო ამთავრებს ის ბავშვი და გამოდის გარეთ რუსთაველზე მერე და არ იცი სად წავიდეს. ვინ აგებს ამაზე პასუხს? იბეთა. ძალიან რთული საკითხია, მაგრამ საჭიროა დისციპლინა, განსაზღვრა, შენ რამდენი თეატრი გაქვს, რამდენი მსახიობი გჭირდება და ამიტომ მიუწვდომელი როცა გახდება, უფრო გაიცხრილება და უფრო მეტი ხარისხი გექნება. დანარჩენები დაუშვათ, რომლებიც შედარებით უფრო შეიძლება თუ კარგი პედაგოგია, თუ ენდობა, თუ აღმერთებს თავის პედაგოგს, ის იმას ჯერა. მაგალითად პედაგოგი ძალიან ხშირად ხდება და ეუბნება რომ მოდი სარეჟისოროზე გადადი, მოდი თეატროცოდნეობა აიღე, იმიტომ რომ გაგიჭირდება ამ პროფესიაში, აი ეს გააქვს, ეს არა გააქვს. ხო, ამ საკითხზე დარწმუნებული ვარ რომ კონტრარგუმენტები იქნება ბევრი. იქნება და განსხვავებული მოსაზრება იქნება და საკამათოა, ყველა მისწავლოს. კი, მაგრამ არჯობია ცუდ მსახიობს ეგრევე. იცით რა შეასაკეთე? საშუალო თეატროდნე იყო. ეს არ არის, იმიტომ არ ვამბობ რომ მე მსახიობი ვარ, ეს არის განსხვავებული პროფესია. მარტო მსახიობი არ, ზოგადად შემოქმედებითი ნაწილი. ამიტომ ცოტა სხვანაირად ჭირდება ამას დალაგება. დასალაგებელია ფაქტია. როგორ შეიძლება 50 ბავშვი გამოდიოდეს ან 30 წელიწადში და არ იციოდეს საწავიდეს. ხო, ეს ნამდვილად არის სხვა გადაცემის თემა, დარწმუნებული ვარ რომ არაერთხელ. ეხლა ჩვენ დავიბევეთ სხვა გადაცემის თემა. დიდი მადლობა. მე გავიქოლები ახლა ვიცი, მაგრამ მე ასე ვფიქრობ. Ну, გიბიზგეთ ჩვენ დაგვაბრუნებს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გადაცემებისთვის, გეთჩეიზა გახდა ჩვენი გადაცემის ამ მონაკვეთის სტუმარი.